რა გაინტერესებს? ვალენტინობის დღე როგორ ჩაივლის? Girl, დაჯექი, ჩაიფიქრე შენი ადამიანი. ხო, ბალანსირებისთვის მოიწონა ვიდეო და ახლა ვნახავთ როგორ ჩაივლის ვალენტინობის დღე. დამცხა ეს რა ენერგიებია. პირველ რიგში, ვისაც კონფლიქტური სიტუაცია გაქვთ, ვინც ფიქრობთ, რომ თქვენს ურთიერთობას მომავალი აღარ აქვს, თქვენს სექსუალურ ცხოვრებას, ესე რომ ვთქვათ, მეგობრულ ურთიერთობას, გაგებას, როგორც წყვილს, როგორც ცოლ-ქმარს და ასე შემდეგ. Girls and boys, please stop it. Stop it. ხვალ, შემოკარგებო, გამზადეთ. საუკეთესო ტანსაცმელი, საუკეთესო თეთრეული, იმიტომ რომ თქვენი ადამიანი შემოგეხმიანებათ, დაგირეკავთ. აქ მარტო დარეკვაზე არ არის. ეს არის ის, როდესაც თქვენი ადამიანი ეცდება იმას, რომ ხელახლა მოგიპოვოთ. ხელახლა დაგატყვევოთ და შეგახსენოთ თუ რამდენად სასურველი ხართ მისთვის. არ აქვს მნიშვნელობა ცოლ-ქმარი ხართ 10 წლის, 20 წლის, შეყვარებულები ხართ, კოლეგები ხართ, ხო? სხვა სიტუაციები არის ცხოვრებისეული. ხვალ არ მაინტერესებს, ხო? კაცები, ქალები, ვინ მიყურებთ, არ მაინტერესებს. დატკბებით პირველ რიგში საკუთარი თავით. არა მარტო მიღება გაცემაზე არის აქ საუბარი, აქ არის სიამოვნების მიღებაზე. საყვარელ ადამიანთან ერთად პირველ რიგში თქვენ უნდა მიიღოთ სიამოვნება, თქვენ უნდა დატკბეთ, გააღვიძოთ, გესმით? გააღვიძოთ თქვენი ეგო, გააღვიძოთ თქვენში მამაკაცებო მოპოვების სურვილი. გაახსენეთ თქვენს ქალს, თქვენს პარტნიორს, თუ რატომ გიყვართ, რატომ მოგწონთ, მოინადირეთ კვლავ ის. საჩუქრებით, ჩახუტებით, კოცნით, აგრძნობინეთ მას, რომ თქვენ ხართ მისი საყრდენი, აგრძნობინეთ მას, რომ მიუხედავად ყველაფრისა გიყვართ. უპრობლემოდ არ არსებობს, თქმა უნდა. ცხოვრება, ცოლ-ქმრობა, ოჯახი და ასე შემდეგ, ზოგადად პარტნიორობა. მაგრამ ხვალინდელი დღე გამოიყენეთ იმისათვის, რომ დატკბეთ ერთმანეთით. იმიტომ რომ სამართლიანად ეკუთვნის თქვენს ცოლს, თქვენს მეუღლეს, თქვენს პარტნიორს, თქვენს ვალენტინს, ვინც იქნება. რა არის, იცით, ერთფეროვანი გახდა თითქოს თქვენი ურთიერთობა. ვიღაცა ფიქრობს იმაზე, რომ მიულოცოს თუ არა ყოფილ მეუღლეს. მიწერეთ მესიჯი, გაპატიჟე სადღაც. რა იცი რა ხდება, რისი საწყისი შეიძლება ეს იყოს. რა ძალიან ბევრს აქ ექნება განახლება ურთიერთობას. აქ ექნება განახლება და ხელახლა შეცნობა საკუთარი პარტნიორის სულის, სხეულის, იმდენად ვიღაცა სხვათა შორის ემზადება, რომ პირველად შეხვდეს საყვარელ ადამიანთან ვალენტინობას. აქ გექნებათ, აიცით როგორ შეგრძნება პირველადი, აი სულ თითქოს პირველი სიყვარული, პირველი რომანტიკა, პირველი ვნება, პირველი სექსუალური აქტი, აი განახლება, რაღაცა სიახლე. მიეცეთ შანსი თქვენს თავს, მიეცეთ შანსი თქვენ საყვარელ ადამიანს, გამოიყენეთ ეს დღე. ხოლო ვისაც არ უნდა რომ 9 თვის მერე გარკვეული სახის სიურპრიზი დახდეს, ხო? დაიცავეთ უსაფრთხოების წესები. რას ვიტყოდი აქ? ვიტყოდი იმას, რომ თუ ვინმე მიყურებს ისეთი ადამიანი, ვინც არის მარტო ხვალინდელი დღიდან ერთი კვირის მანძილზე, კარგად დააკვირდით, საკმაოდ საინტერესო პიროვნება შემოვა თქვენს ცხოვრებაში. ასეთი იყო ვალენტინობის პროგნოზი და რა გამოვიტანეთ აქედან. აქედან გამოვიტანეთ ის აზრი, რომ უნდა დავტკბეთ ქალბატონებო, უნდა მივიღოთ ყურადღება, უნდა მივიღოთ საჩუქრები, უნდა მივიღოთ ბევრი სიამოვნება. რისთვის? იმისათვის, რომ გავიხსენოთ, რამდენად კარგები ვართ ქალები და რომ არა ჩვენ ეს სამყარო არც იარსებებდა. ბედნიერ ვალენტინობას გისურვებთ. მამაკაცებო, თქვენს არ იფიქროთ ისე, რომ თქვენ არ გაფასებთ. რა თქმა უნდა, თქვენს გაფასებთ. კარგები ხართ. აბა თქვენიც
მიენდეთ თქვენს შინაგან ხმას, მაგრამ უფრო მეტად ინსტინქტებს ამ ეტაპზე. ბედნიერი ვალენტინობა მომავალ შეხვედრამდე. Пока-пока.